აბა, რას ვრები ინსტიტუტის სია მაყევ. ილიკია ლოსაბერიძე, სტუდენტო. მოიმზადე? აუ, რა ვიცი, პატივცემულო, ცოტა ხელი შემეშალა და არ ვარ ტლა ისე რომ. დედა, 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 ბიჭო, ახლა მაგაზე ვჯავშნოდი მეთქი ხელი. არა უშავს. 2 წელი ახლა რო ვერ ჩააბარებ საგანს, რო გაგიწვევენ ჯარში, 2 წელი იმეცადინებ ჯარში, ჩამოხვალ და ჩამაბარებ. აი, რა იყო მასწავლებელო, ბებია მყავდა ცუდად და ვერ ვქენი რა და მაცალია მეთქი და. რა კაცო, ბებია შენ ცუდად არ, მაგი არ იჯავრო. მაგი არ იჯავრო ილიკია შენ. მაგი არ იჯავრო, მე კომისარიატში მყავს ახლობელი და ბებია შენს არ გავაშვებიებ ჯარში და შენ მოგიწევს ჯარში ჩასვლა და კი ბატონო, იმეცადინებ ჯარში, ჩამოხვალ, კარგად ჩააბულბულებ საგანს და მერე ჩააბარებ. ამ ერთხელ ახლა რაღაცნაირად იქნება მაპატიო და. ბიჭო, ასე უბრალოდ რანაირად გაპატიო, მითხარი რაღაცა ერთი ის მაინც გესწავლა პარაგრაფი რა მე. კაი, მაშინ ერთს გკითხავ ძალიან მარტივს. მითხარი ნიუტონის პირველი კანონი. ნიუტონის არ ვიცი, ახ კანონები თუ მაინც და მაინც შეგიძლია ქუჩის მკითხო, მაგრამ ქუჩის კანონები და ამას რომ მასწავლოს, მე მაშინ ასე ვქნათ. კაი, კი ბატონო, გავითვალისწინებ შენ თხოვნას. წადი ახლა შენ, ნიშანს არ დაგიწერ და 2 წელი ჯარში ქუჩის კანონებსაც დახვეწავ, ნიუტონის კანონებსაც და ჩამოხვალ და ვინც არ დაგიწეროს ჩაფლა, არ აიგრესოს ნიუტონის მესამე კანონი. აი, ახლა ჯარისთვის ვწირ, აუ, რა იყო ღმერთის არ გწამთ? ბიჭო, ღმერთის კი მწამს, მომისმინე აგ ლოსაბერიძე მწამს, მე ღმერთის, მაგრამ თეოლოგიას სხვა გიკითხავს და მე დაგიწერო ახლა თეოლოგიაში ნიშანი? წადი ახლა, წადი თავისუფალი ხარ. წადი მე სხვა მყავს მისაღები კიდე. მაშინ მე გაგისვამ თქვენ სამ კითხვას და თუ მიპასუხებთ სწორად, არაა პრობლემა, წავალ ჯარში ეგრევე, რა გადამპარსებ თავი თუ გინდა დღეს. მეც სამ კითხვას დამისვამ და მე თუ გამოვიცნო? მეც ახლა მაგადაებ შენ ახლა შენი ჭკუით მე ბიჭო, მე რა კითხვა ვერ უნდა გამოვიცნო ბიჭო, მე პროფესორმა პიყვინიამ, პროფესორი ეს თავიდან, მაგრამ ამ წუთში აკადემიკოსმა პიყვინიამ, მე ბიჭო დოქტორმა, პროფესორმა, აკადემიკოსმა ჯერ ერთი ბიჭო, ვის უნდა 20,000 მაქვს სამჯერ მოგებული. სამჯერ რა კითხვა უნდა დამისვა მე შენ უნარი მაგას რო თავი დაარებოდ სად რა როდისოა ხო იცი გადაცემა. ე იმაში მაქვს ოქროს ბუ აღებული და კითხვას დაგისვამ ვერ მიპასუხებ ახლა ესმოდეს მაინც ვიმეს კიდე კაი ხო არა იმის არ ესმის თუმცა დაგცინებ და ვიღაცა დამისვი კი ბატონო დამისვი სამი კი ხუთი იყოს. დაგისვამ. კი ბატონო. კითხვა პირველი. ხო. არაკანონიერია, მაგრამ ლოგიკური. ხო, მეორე. არალოგიკურია, მაგრამ კანონიერი. და მესამე. არაკანონიერია და არალოგიკური. რა არის აბა? მე გეტყვი. ესე იგი არაკანონიერი და ლოგიკური, ხო? თუ კანონიერი და არალოგიკური, კანონიერი და არა ბიჭო, გიხსენე, მე იცი კანონიერი, ესე იგი ნიუტონის პირველი კანონი, კანონიერი და ლოგიკური მაცალე, მაცალე, მაშინ გეტყვი, მაცალე, არ წახვიდე ჯარში ჯერ. ესე იგი, რეზერფორდის და იქ ესე იგი, არა, იქ ლოგიკა არ არის. კანონი. მაინც გაჩერდი, მაცალე, მაცალე, არ წახვიდე ჯარში ჯერ ახლავე გეტყვი, მაცალე. ესე იგი, რა ქვია? ასპინძის ბრძოლა კანონიერი. ე, აბა გევიდა დრო, მითხარი თუ მეუბნები. ჯანდაბა შენი თავი. ჯანდაბა შენი თავი, წადი, არ მითხრა პასუხი, არ მითხრა, წადი. წადი და აჰა, აგე რა ჩაგიწერ უცხიში. ოთხიანი. ა ბატონო, წადი, მაგრამ ერთი რაღაცა იცოდე. მომდევნო სემესტრში უნდა წაგიკითხო დრეკადობის თეორია. იქ გაგიშნობ მაგ კანონიერ სისხლს. არ არის პრობლემა. კანონიერია მაგ სისხლი. ახლა ხო გამოვძვერი და მერე იქნება კიდე რაც. მე ვიფიქრებ, მე-4-ეს, მე-5-ეს მე ვიფიქრებ, რა პრობლემაა? მომზადდი, მომზადდი, გამომზადდი. რა ქენი? ჩააბარე? აბა რა ვქენი ეს? უი, შენ რა ჩამბარებელი ხარ, არ ვიცი მე? რა შო? მაცალე არა კანონიერი. რაღაცალო, კაცო, წამოდი, ის რა ქვია? გელოდება ეგ ხალხი გაცივდა, აი ხაჭაპურები, ხაკაძის მოტანი, ხაჭაპურები, ლობიანები, გოჭი არის, იმდენი დამისკინებული ვარ. ბიჭო, რა მეგოჭება ახლა მე მეგოჭება შენ, ა? სტუდენტი რო კითხვას დაგისვამს და პროფესორი კაცი, აკადემიკოსი რო პასუხს ვერ გაცემ. დაგისვამ შენ და იქნება შენ მაინც დამეხმარო, თუ გაკითხვა და სვამ. დაგისვამ სამი კითხვა, ძალიან მარტივია. მე ვერ გავეცი პასუხი, მაგრამ ძალიან მარტივია. ესე იგი, პირველი, კანონიერი და არა ლოგიკური. მეორე, ლოგიკური და არა კანონიერი. და მესამე, არა კანონიერი და არა ლოგიკური. რა არის? რა გაცინებს ახლა არ მitქვი? შენ ახლა გადაქექავდი გონებაში ეს რა ქვია მეცნიერებს და რეზერფორდი ყველა გადაქექე. რატო უნდა რეზერფ შეხედე რა მომისმინე აქ რა ახლა ვეკეთხვი მაგას. ესე პირველი იყო კანონიერი, მაგრამ არა ლოგიკური. შეხედე 25 წლით უმცროსი გოგო რომ მეიყვანე ცოლად. მე მოაწერეთ ხელი. კი. კანონიერია? კი ბატონო. მაგრამ ლოგიკური არ არის. რა ასაკის გამო ასე 25 გრამით მეტი ბეჭედი მომცა, მაგრამ კაი, დაუშვა. მეორე? ახლა მეორე. რო გიხალატოს ახლა 25 წლით უმცროსმა ცოლმა. არაკანონიერია, მაგრამ ლოგიკურია. შანსი არაა მაგისი მე რო ვინ ბიჭო მე რო ეკა მიღალატოს შანსი არაა მაგისი, მაგრამ კაი, დაუშვათ მეორეს პასუხი ნაგია. მესამე? მესამე ვიცღასთან გღალატობს ხანდახან იმას რო ნიშანი მოუწერი აქ ახლა გამოცდაში. არც კანონიერია და არც ლოგიკაში ჯდება ხა მანდა მაინც ბიჭო ვისთან ღალატობსო? წადი ახლა გამასწავლე. გამოდი კაცო. წადი ახლა გამასწავლე. გოჭი გელოდება ბიჭო, გოჭი გამოდი. მთელი კათედრა გელოდება ბიჭო, გაკბილე რაც ხარ, რაფერი კაცი ხარ. დაანებე მაგას რა დეიკიდე ფეხებზე..